შეიძლება ითქვას, რომ 1999-ში ახალი საქართველო თითქოს იმკიდა იმ მოსავალს, რომელიც წლების მანძილზე უდიდესი რუდუნების წყალობით სიმწიფემდე მოიყვანა. ამ წლის ყოველ ვიზიტს, ყოველ მოვლენას თავისი მნიშვნელობით ისტორიული შეიძლება ეწოდოს. ერთმანეთს მიყვა ისეთი რიგის მოვლენები, რომლებზეც ქართველთა არაერთაობას უცნები. სამი მარტი, პირველი ოფიციალური ვიზიტი იაპონიაში, რომლის დროსაც ამ ეკონომიკური გიგანტის ხელმძღვანელობა ადასტურებს თავის დიდ ინტერესს ევრაზიული საკომუნიკაციო დერეფნის მიმართ და აქტიურად ერთვება საქართველოს ეკონომიკური განვითარების პროცესში. 17 აპრილს ამოქმედდა ბაქოს სუფსის ნავთობსადენი და გაიხსნა ფოთი ილიშოვსკის საბორტმე გადასასვლელი. ორი აპრილი საქართველოს უმაღლესი დონის დელეგაცია ჩადის ვაშინგტონში, სადაც აღინიშნება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის 50 წლის იუბილე და ტარდება ევროატლანტიკურ პარტნიორთა საბჭოს სამიტი. საქართველო ამ საბჭოს ერთ-ერთი დამფუძნებელი. 27 აპრილს სტრასბურგში საქართველო ევროპის საბჭოს, ანუ ევროპულ ერთა ოჯახის სრულფასოვანი წევრი გახდა. 1999 წლის ივლისი, ქართული სამეცნიერო ტექნიკური სკოლის ტრიუმფი კოსმოსში. 10 სექტემბერი, იალტის სამიტზე იგება თანამშრომლობის ხიდი შავი და ბალტიის ზღვების ქვეყნებს შორის. 20 სექტემბერს საქართველოს პრეზიდენტმა გაეროს გენერალური ასამბლეის სესიაზე ქართულ ენაზე წარმოთქვა პლანეტარული ჟღერადობის სიტყვა, რომელსაც ამერიკის გაზეთებმა ბრწყინვალე უწოდეს. 23 სექტემბერს დემოკრატიის ციტადელში, ვაშინგტონში, ეროვნულმა დემოკრატიულმა ინსტიტუტმა პრეზიდენტ შევარდნაძეს გადასცა ავერელ ჰარიმანის დემოკრატიის პრემია. აქ გამოსულმა ორატორებმა, მათ შორის პრეზიდენტმა კლინტონმა, უმაღლესი შეფასება მისცეს საქართველოს ხალხისა და მისი პრეზიდენტის სვლილს დემოკრატიული საზოგადოების აშენების საქმეში. 6 ოქტომბერს საქართველომ გადალახა კიდევ ერთი ურთულესი ბარიერი. იგი გახდა მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წევრი. 12 ოქტომბერი საქართველოს პრეზიდენტი ჩადის ბერლინში, სადაც მის ყოველ გამოჩენას ტაშით ეგებებიან. იგი ღებულობს გერმანიის უმაღლეს ჯილდოს, დამსახურების ფედერალურ ჯვარს, ლუდვიგ ვიუნშეს პრემიას და იენის უნივერსიტეტის საპატიო დოქტორის წოდებას. ნოემბრისათვის საქართველოს სასაზღვრო ჯარებმა უკვე მთლიანად თავის კონტროლს დაუქვემდებარეს ქვეყნის როგორც საზღვაო, ისე სახმელეთო საზღვრები. 8 ნოემბერს საქართველოში ჩამოდის იოანე პავლე მეორე. ეს რომის პაპის პირველი ვიზიტია არამხოლოდ საქართველოში, არამედ კავკასიის რეგიონში. და ბოლოს იყო სტამბოლი, ეუთოს უმაღლესი დონის შეხვედრა, რომლის დროსაც ხელი მოეწერა გადაწყვეტილებას ბაქო თბილისი ჯეიჰანის ნავთობსადენის და ტრანსკასპიური გასადენის მშენებლობის შესახებ. აქვე სტამბოლში გადაწყდა, რომ რუსული სამხედრო ბაზები ეტაპობრივად დატოვებენ საქართველოს ტერიტორიას. სტამბოლის გადაწყვეტილებებს სასიცოცხლო მნიშვნელობა ექნება საქართველოს დამოუკიდებლობის განმტკიცებისა და მისი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისათვის. დამეთანხმებით, რომ შედეგი შთამბეჭდავია. ალბათ ამიტომაც იყო, რომ მიუხედავად არახელსაყრელი სოციალური ფონისა, პრეზიდენტის პარტიამ, მოქალაქეთა კავშირმა საპარლამენტო არჩევნებში დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა. ხალხმა კვლავ მხარი დაუჭირა პრეზიდენტ შევარდნაძის პოლიტიკურ კურსს.